დავბრუნდი დრომითა და როგორ ველოდებოდი გადაცემის ამ ნაწილს. იმიტომ რომ ჩემი მეგობარი გაბრიელ ნაპოლეონელ ბანო არის დრო. მეგობრების სახელს არ გითხოვოთ ხოლმე კონკრეტულად. რა ვერ დავიმახსოვრე და ვერ შევეჩვიე რომ ხარ გაბრიელ ნაპოლეონ ელბანო. გიყო. როგორ ხარ? როგორ ხარ გაბრიელ? კარგად, სასიამოვნოდ რეპეტიციებიდან გამოვიკეცი. რომელი რეპეტიციებიდან ნაპო? მუსკომედიიდან სადა მუსკომედიის თეატრიდან, სადაც იტალიური ჯგუფია ჩამოსული და ვამზადებ სპექტაკლს ღამე მშვიდობისა ლილი მარია. რა კარგია, რა საინტერესო. ამაზე ვისაუბრებ. დაპატიჟებულები ხართ, კი? კი, კი. აუცილებლად. ალბათ შეგეთქვით ხოლმე გვიან რატომღაც, მაგრამ ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად, თუმცა მანამდე არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა მარტო სახლში. მარტო სახლში. კი. შენ უკვე ბევრი წელია მარტო ცხოვრობ. ხანდა ცხოვრობ არა. მე გამომაგდე სახლიდან და მე დავიწყე მარტო ცხოვრება. პრინციპში ესე მოხდა. მარტო რატო გაბრიელი ნაპოლეონი რამე. არ ყველა სასაცილო იყო ჩემი მეგობრები. ეხუმრებოდა ხოლმე. შარშანცი როცა რომში გადავედი, ნუ ძალიან ბევრი სახლი გამოვიცვალე და ეხა კიდე უფრო სასაცილო ამბავს ყვები. ესე იგი ნაპოლეონი ჩავიდა რომში, ნუ დაახლოებით ესეთი ეს არის რა ქვია, პასაჟი. და ეს სახლი რომელიც ვიქირავე იყო პრინციპში სინიორა კარლა იყო ესეთი ქალი, ჩემი მეგობრის დედა და ამ დედის გარდაცვალების შემდეგ ეს სახლი გააქირავა და ნუ მე ვიქირავე ეს სახლი და ამ სინიორა კარლას დარჩა მოკლედ ორი კატა. ოღონდ ეს 15 წლის კატები, ესეთი ბრიტანული ჯიში, საფუფრილები ასე შემდეგ და ნუ კატებს ქვიათ ოტელო და იაგო. და ყავს ასევე, ნუ მოსამსახურე არ ცუდი სიტყვა ალბათ. ნუ ქალი რომელიც ყოველ კვირაში ორჯერ მოდის და ამ ქალს ქვია გვადალუპე. და ნუ სახლში ვიყავით ნაპოლეონი, გაბრიელი, ოტელო, იაგო და გვადალუპე. სახლში რა ხდებოდა ხდები? შექსპირი გვაკლდა ერთი და იყო სანა სასიამოვნო სხვადასხვა ეს მარტო ცხოვრების პერიოდზე გამახსენდა. თბილისშიც რო ჩამოდი ხარ, მაშინაც ხომ მარტო ხარ? დიახ. მე გითხარი შენი დილა როგორია, რა გასწავლა მარტო ცხოვრება, რა კერძების მომზადება და გარდა კერძებისა ალბათ ძალიან ბევრ რამეს სწავლობს ადამიანები. პირველი პერიოდი ძალიან მიჭირდა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ადრე მომიწია მარტო ცხოვრ, სადღაცაი 14-15 წლიდან უკვე პრინციპში დიდი ბიჭი ვიყავი, თუნდაც ქვია მაგას ხო. და ნუ თავიდან ვერ ვაკეთებ ზირთელ ჭამდი ხოლმე გარეთ. მეხუთი მე რომ ძალიან დიდი თანხები ჭირდებოდა ამ ყველაფერს და მე დავიწყე პირველი მცდელობები ეს იყო რაღაცა კვერცხიში ყველაზე მარტივით რასაც იწყებ. კვერცხის შეწვა, მე ტაფებს ყრიდით ხოლმე, იმიტომ რომ წავდი, ანუ არ გამომდიე და კვერცხის შეწვა იყო. იყო ასევე კარტოფილის შეწვის მცდელობა. ნუ მე პრინციპში იტალია მიშველა შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ბოლო 9-8 წელია უკვე რაღაცები ნელ-ნელა ვისწავლე, იმიტომ რომ იქ კი არის იმის კულტურა, რომ ძირითადად საღამოს ვახშმებზე. დიახ. კარგია რომ რესტორნებში გადიხარ და თან არც ისე ძვირია როგორც თქვა აქ. აქ ძირითადად ისია ხოლმე რომ ბოლოს უწევ ცოდიანი წყლის აღება ან ერთი ბორჯომის და უბრალოდ ადგილზე რო იჯდეს ეგეც არის, მაგრამ იქ მაინც არის ამის კულტურა, არის სპეციალურად რაღაცა ძველებური ტიპის სამზარეულოები, სადაც ნუ ჩვენ არ ვიკადრებთ ალბათ დაჯდომას, ხო ესეც არის სნობიზმის დიფერენცირება, ხო იქ ეს არ არის. იმიტომ რომ რაც უფრო ესეთია ძალიან აუთენტურია, იმას უფრო მეტი თქვა კლიენტი ყავს ასე თქვა. ინტერესი კომენტარი. ცხოველებიც და თვითონ ადგილობრივებიც, იქაც ადგილები უნდა იყოს, სადაც უნდა ჭამო. თუმცა სახლში კეთების კულტურაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იქ ევროპაში. მაგალითად, აქ ცოტა სირცხვილად ითვლება, რომ ხო არის რაღაცა ტენდენცია ეგეთი, რომ კაცი სამზარეულოში მაინც ცოტა ისეთი პონტია რა. მაგრამ იქ პირიქით ძირითადად კაცები ამზადებენ ხოლმე. კარგი, და კარგი. ხო, ანუ ეს არის რაღაც კულტურა, ზოგადად ამბობენ, რომ აი მაგალითად რესტორნებს თუ გადახედავთ იტალიურ, ესპანურ რესტორნებს, შეფზარეულები ძირითადად არიან კაცები, იმიტომ რომ რატომღაც ეგეთი აზრია, რომ კაცებს უფრო კარგად გამოსდა. ხო და ამ ნელ-ნელა რაღაცებში, ნუ პირველი რაც იყო და რაც ვისწავლე იტალიაში რა უნდა ისწავლო თუ არა პასტა, ხო იქ ძალიან დიდი მრავალფეროვნებაა მენიუსი პასტის მხრივ და პასტაში ხო თითქოს ერთი შეხედვით ძალიან მარტივი მოსამზადებელია, ხო ჩაყარე რაღაცა, მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ მაკარონის მოხარშვის მეთოდი. ანუ იქ ეძახიან ალ დენტე, ანუ როგორ იქნება გაკეთება კბილზე. ანუ ეს არ უნდა იყოს ძალიან მოხარშული, წავიდეთ? დავიწყოთ. და ეს არ უნდა იყოს ძალიან მოხარშული, ანუ ამბობენ, რომ როცა პასტა სამზადებ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავია, რომ როგორ კონსისტენციაზე უნდა იყოს მოხარშული მაკარონი, ანუ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ვახშამზე როცა პასტას ჭამ,
ხო ცოტა მძიმეა წესით. თუ მაკარონი კარგად არის ჩახარშული, ეს მძიმე დაწვება კუჭნაცლავს უკაცრავად, მაგრამ ესეა. და რაც უფრო ისე არის, ნახევრად მოხარშული, ეს უფრო ადვილია მოსანელებლად. ამას ალდენტე, ხო. ამას თვალის წინ. როგორც სიტყვით ითარგმნებს. და მეორე მნიშვნელოვანი ამბავია თვითონ ანუ პესტოს ანუ როგორ ვთქვათ ქართულად საწებლის პესტო სოუს არა პესტო ქვია კონკრეტულად ამას ეს არის პესტო დღეს მე მოვიფიქრე ეგეთი რამე იმიტომ რომ პირველი ჩემი ექსპერიმენტი იყო ნეაპოლთან ახლოს სადაც ეს ვეზუვის ვულკანის ქვეშ არის ეგეთი დასახლება ზღვისპირა ქალაქი კასტელამარე დი სტაბია სადაც ორი თვით ვიყავი ჩემს მეგობრებთან და იქ იყო ქალბატონი ასუნდა მასპინძელი დიასახლისი ოჯახის რომელიც ესე ყოველდილი ზღვის სანაპიროზე გამოდიოდა თან მარუცელას ღერო და ფენდა ამ სარეცხს და ესე ამზადებდა ხოლმე აი ესე ნუ ესენი ვერ დავამუღამე მაგრამ წაიმღერე რა არა არც არა დავიწყოთ ხო წალი ადუღდა ნენა კი მაგრამ ანუ რამდენ პორციას ბექა კარგად იყოს და რამდენ პორციას ვამზადებ აი ეგრეშ ანუ ჩემთვის ორი პორცია და გოგოებისთვის სტანდარტულად თითო ბექა აბა ჩემთვის რამდენი მე უნდა უთხრა ეს იზრდება მათქმევინეთ მე უნდა უთხრა პესტოს ჩვენ ვიცნობთ ჩვენი გადაწყვეტილება პესტოს ვიცნობთ მაგრამ პესტოს შემადგენლობაში არის თხილი ნიგოზი ბაზილიკოს ფურცლები რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ გემოში. ასევე ქალბატონი ასუნტა ამაში ურევდა სპეციალურ ფერად-ფერად მაკარონს, რომელიც სხვადასხვა წვენშია. ეს არ არის ქიმიური, ესეც რომ ვიცოდეთ, ანუ შეგები ეს შეფერილობა არ აქვს ქიმიურად, ესეც უნდა გაურიოთ, რაც ну декоративული თვალსაზრისით და უფრო კარგად არის გაფორმებული, უფრო კარგ მაგასაც აღწევს. ხო, გადაო. აშენოთ საქედა. მე ქაკ მე ჩამოვიდის კანტინაში. და ამზადებ პასტას. და ეს სხვადასხვანაირი როა ხაშვის დრო იდენტური ექნება მაკარონები. აი ამ ტიპის მაკარონებისთვის ძირითადად არის სტანდარტულად 8 წუთი, რა 8 წუთს გადაცდება მე უკვე ჩაფლავება, რაც ქვია. ხო, ეგ ძალიან ხო, პესტოში ანუ ამ შემთხვევაში ვიყენებთ კარაქს. აჰა. ამ პასტას ქვია ასუნტა, ესე დავარქვათ, იმიტომ რომ რადგან ქალბატონი ასუნტა ამზადებდა მისგან ვისწავლე, ეს არის პრინციპში ნეაპოლიტანური პასტის კოპია არ გამოდის, რაღაცა ჩემებური იმით. ბექასეული ვერსიებით, ხო. ნაპოლეონი და გამოდის. ნაპოლეონი, ხო, რა გამოდის. ესე იგი, კარაქი ორი ეს გრამები მე არ ვიცი როგორია. დაახლოებით 20 გრამია, ხო? და ხო 20 გრამი. ბეკაჩენს სხვა სახალი აქვს მატებს, ბატონო? სხვა სახალი აქვს შენი კერძისთვის, უკვე მოვიფიქრეთ. მოიფიქრე? პასტა ნაპოლეონისგან. აა, პასტა ნაპოლეონის არქმევთ? ხო, არქმევთ. მე ვიფიქრე, რომ აქედან ქალბატონ ასუნტას მივესალმებით. კარგი, ორი სახალი იყოს, ასაჭირო ეს. ესე იგი, ამას ვამატებთ დარიჩინის როზმარინის ნაკრებს, რომელიც ასე გამხმარი სახით გვაქვს შემადგენლობაში. კარაქთან ერთად უნდა მოითუშოს. გემოვნებით ესეც რა თქმა უნდა. ამასობაში კოვზი მინდა რომლითაც ამას მოურევთ. მომი დაგეხმარები? მარტო სახში უნდა მეჩვენებინა და ეხა ექსპალი თუ დამეხმარება, მაშინ აღარ გამო. და ასევე გვაქვს ისიც რა ვერმიშელი თქვენმა პროდიუსერმა რატომღაც ესე გამომიგზავნა საჩუქრად რომ ბექასო ვერმიშელი უყვარსო და სხვა დროს ჩემთან როცა მოხვალ სახში მე მოგიმზადებ ვერმიშელიან პასტას არ არის. მაშინ გავიტან. ასევე ჩერი ეს პომიდრები რომლებიც აი როგორც გაფორმებისთვის არის კარგი, ეს არის ბოლო პროცედურა პრინციპში, ასევე ნუ არომატისთვისაც ძალიან კარგია. ბექა, ეხა რა მაინტერესებს? ცალკე არის ბუნებრივია, როდესაც მარტო გადადიხარ საცხოვრებლად და მარტო ეცხოვ ცხოვრებას, კულინარია, საჭმლის მომზადება და ასე შემდეგ, მაგრამ ცალკე არის, ვთქვათ, დღევანდელ გაცემაში ძალიან ხშირად ვისაუბრეთ რომ ქართველებს ძალიან გვიჭირს მშობლებისგან განცალკევები ცხოვრება და ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს. ხოლმე ეს იტალიაშიც არის. მართლა? მამონე ქვია, ანუ დედიკოს ბიჭებს ეძახიან. ესეთი ტერმინი არის. მამონე. სადაც ანუ ამ შემთხვევაში ძალიან გავს ცოტა ქართულ ვარიანტს, იმიტომ რომ ნუ რაღაცა მაინც გვაქვს ძალიან. არალელები მაინც არის. ერთი მინდა თუ შეიძლება ტაფისთვის მოსარევად. როცა ანუ 40-45 წლის კაცები ისე რჩებიან, თქვათ დედმამასთან ერთად ცხოვრობენ და თერე ეს რაღაცა ძალდედამთილის კონფლიქტი მარტო საქართველოსში არ არის ხოლმე აქტუალური იტალიაშიც. ე, რა საინტერესოა. ანუ ვერ ვიტყვით რომ იტალია არის ქვეყანა პრინციპში, სადაც რაღაცა როგორც გერმანიაში, შვეიცარიაში ან ბელგიაში ბიჭები და გოგოები 14-15 წლიდან დამოუკიდებელ ცხოვრებას იწყებენ. კი, ნამდვილად. ანუ მათთვის არ არის ეს ახალი ამბავი.
პრინციპში ალბათ ეს არის იმის ბრალი, რომ რაღაცა როგორც ჩვენთან ასევე იტალიურ კულტურაშიც არის ეს დედის როლი ძალიან მნიშვნელოვანი, მატრიარქალური კულტურა მაინც და შესაბამისად დედები ცოტა რთულად თმობენ ხოლმე შვილებს, მიუხედავად იმისა, რომ იტანენ იმასაც, რომ ცოლთან ძაში მიშვილებს. მე ძალიან მიხარია შენ ამას რომ ამბობ, იმიტომ რომ არ მიყვარს, ხო, არ მიყვარს ხოლმე რომ ეს რაღაცა ხელს ვაწმენთ საქართველოს და ქართველები არ ვართ ჩვენ ერთადერთები ამ შემთხვევაში, კიდევ უფრო კარგად დაგვიმტკიცე ამ მაგალითით. შენი მეგობრები, პირადად შენი მეგობრები, თუნდაც ქართველი მეგობრები, თუნდაც იტალიელი მეგობრები, შენ გვანან არიან დამოუკიდებლები? იცი რა, ну, პრინციპში მე მგონი ჩვენ ცოტა აქეთ თაობა ვართ მაინც. არის, მე მგონი ეხა ჩვენ თაობაში მეტნაკლებად არის ეგ, ძირთად მაინც ირჩევენ რომ დამოუკიდებლად იცხოვრონ და ну, გეთანხმები ეხა რომ სხვა თაობა მოდის, ბევრად უფრო. ხო, რა ვიცი, პრინციპში 30 წლის ვარ და დიდი რაღაც არც იქით ვარ, არც აქეთ. ხო. არც ისე საღარას. საერთოდ ეს თაობა ესე ვარ, არც იქით, არც აქეთ ვარ, მაგრამ ხო, ანუ პრინციპში ჩვენ მაინც ანუ ჩვენი მამების თაობისგან განსხვავებით მაინც უფრო დამოუკიდებელი ტიპები ვართ გამომდინარე იქიდან, რომ ეს ალბათ თვითონ ემანაც მოიტანა საუკუნემაც, რომ და ჩქარა ტემპი, რაღაცა უფრო მეტი თავისუფლება გაქვს, უფრო მეტი სიცე გაქვს, მოთხოვნილება დამოუკიდებლობის, შესაძლებლობებიც უფრო მეტია, თუმცა შესაძლებლობები საბოლოო ჯამში მაინც მიდის იქ, რა ქვია, მატერიალურთან, ხო? ანუ ეს ხო ისე არ არის, ხა ძალიან ბევრს მე ვიცი, ხა ჩემ სამეგობროში ბევრია ვისაც უნდა რომ მარტო იცხოვროს, მაგრამ ну, რაღაცა წავა, წამოვა და ბოლოს მაინც ისევ რაღაცა დედა мама ფული მომეცი დაახლოებით ეს ამბავია და ეხა ცალკე ბინისქირობას და ისევ თუ დედა мама უნდა გიხადონ, ხო, მე ვიღაცები ირჩევენ რომ ისევ სახლში დაბრუნდნენ ალბათ რა. მაგრამ მე ვფიქრობ რომ ამაზე კარგი, ამაზე გემრიელი არაფერი არ არის როგორც მარტო ცხოვრება, იმიტომ რომ თავი სირთულეებია. ხო, თავი, არა, თავი სირთულეები აქვს, ბუნებრივია, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ თქვა ამის გარდა რომ ძალიან გემრიელია სახლში რომ მიდიხარ, თქვა სამსახური და დაღლილი და გამზადებული რო ხდება კერძი და არა ის რო შენ იწებ რაღაცების ჩატყებებას და მოძრდებას, ხო? ანუ ესეთია, რა ქვია, კარგია ეს დიდი მადლობა. ციფარი მაინც მოგეცათ. ხო და ვაიმე, ვაიმე. გარდა მაგისა, პრინციპში სახში წიწა შეგამზადებულობე სულ. საფრანგეთში და ესა ფილმებში რა. მაგი თამას არ დაგაგვა. საფრანგეთში შეიძლება. დიდი რომ გამოდიხარ და კვერცად არა, ეგრე რომ მაგი. და დონიაკი არა და რა ერქვა იმ ქალს? სილვერა კარლა. ხო, კარლა არა. რომელზე ამბობ? რომლის სახელობისაც უნდა ასუნდა. კალბატონი ასუნდა. და აი ჩემ შემთხვევაში მე რა შემიძლია ვთქვა, რომ რა ვიცი, ფორმირებაში გიწყობს ხელს ძალიან კარგად, ბევრ ამეს სწავლობ დამოუკიდებელი ხარ. იგივე რა, ნუ რა, ანუ საბოლოო ჯამში ხო მაინც ყველანი მარტო ხდება. ანუ აუცილებელია, აი თქვათ გაქვს შესაძლებელი. მე ვფიქრობ რომ აუცილებელია. აუცილებელია ისწავლო ბევრი რამე დამოუკიდებლად. იმიტომ რომ ერთხელაც ეს დედა და мама აღარ იქნებიან და უნდა გააკეთო ეხა 50 წლის კაცი რო დარჩები ისე, აი ესე ჯორა. მე კიდე მგონია, მე ქარო პირადი ცხოვრებისთვისაც აუცილებელია, ხო? არა, პირადი ცხოვრებისთვის რო აუცილებელია, ესეც ფაქტია, იმიტომ რომ ეხა ოჯახში რაღაცა განსაკუთრებით როცა ქვეყანაში თქვა სოციალური თუ ეკონომიური ფონი არ არის ესეთი რაღაცა რო ყველა და ან ყველა მუშაობდეს, ან ყველა თავის შემოსავალი კონდეს, მე ეს პრობლემები იწევს ხოლმე შესაბამისად მე კონფლიქტებს, ხო, ეგეც არის. და სად ეხლა 8 ადამიანთან და 6 ადამიანთან რო ზიარებ რაღაცებს? ანუ ოჯახის სკოლის ხო, როდესაც საფრთხე ხარ გამომდინარეობს ეს, მე ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი არის ჯაჭვური რეაქცია რა. ერთმანეთთან არის. კარგი, აქედან აბაზან არის უკავიტებ. კი, კი, ყველანაირი კომფორტი გვაქვს, არის. მოიხარშა. გაწურული ის მინდა, რა ქვია, თუ შეიძლება და ერთი ესეთი საპრეზენტაციო. აბა. მოვხდოთ. მე სერვირებას, თქვა შენთვის იკეთებ სახლში და მარტო ხარ. სერვირებას რამდენად აქცევ ხოლმე ყურადღებას, როგორ მორთავ კერძს თუ დაიდებ და ესეც ვფიქრობ რომ იტალია მასალა, იმიტომ რომ იქ გარდა იმისა რომ ძალიან გემრიელი უნდა იყოს ყველაფერი, აი ძალიან გთხოვთ ახლა ორივეს აქეთ გადმოგცანით, ჩემთან ახლოს იყავით. ვიზუალურადაც უნდა იყოს. ვიზუალურადაც უნდა იყოს. ამასაც აქცევ ყურადღებას ახლა. შენ ცოტა ეს ეს შურის ძიება იყო შენ რო დაგესვარა 60 ხან ჩვენ სამზარეულოს გამოვხოთ ეს საერთოდ იმიტომ რომ საკმარისია ერთი მინდა ცარიელსა სუფთა დანა თუ შეიძლება ბატონო
Dana, Dana. Dana, Dana. Ai, ხემო, ელენე, მოდი. იტალიური როგორი იქნება Dana? ჩვენ აი აქ Dana. კოლტილო. აა, ვიცი, მეთქი რაღაცა ძიშდა. როგორი Dana? Dana ესეთი? არა, აი პატარა Dana. Dana ესეთი? ცოტა პატარა. კარგი, Dana. აბარარარა ტომაჩარა ცალცა გულიანი ფრიალა ისიც რა ხო ცოტა ეს პრინციპში ეს არის რა ქვია ხა ამას იშლება მოვიკითხავ კიდევ ერთხელ თქვენ პროდიუსერებს დიდი სიამოვნებით რომლებიც ამდენ შრომას დებენ ამ გადაცემაში მე წარმოვიდგენია სიამოვნებით გეპატიჟებით ეთერის შემდეგ ამ კერძის დასაგებად ბექა ერთი გინდა გაგემართლო ეს არის პრინციპში რაც მინდა არა რა თქმა უნდა ეს მინდა რომ ჩავახარშვა პრინციპში ეს ხა ზემოდან დასაგებად უკვე გამოდგება ყველაფერი დავაცადოთ მაგრამ იმპროვიზაციული უნდა იყოს ძალიან სასწაულია გამოიყურება თუ შეიძლება ერთის მინდა აბა აკიდარი ხო მე მგონი და რატო გამოიყურება ცუდად არა ძალიან გემრიელად გამოიყურება მე მგონი ბოლომდე არ დაყარო ბოლომ რო რაღაცა ოი კარგი აი ჩაიხარშა არა ჩვეულო ხო მე ხე ნახე ო კარგი როგორ გალამა ისე უფრო დიდი დაფარო ქონოდე ქონოდა ისინი მოკლედ იტალიელები ესე აკეთებენ. ესე აკეთებენ ხოლმე რომ მოდი მაყურებელს შევახსენოთ, ესე იგი ჩვენ 8-10 წუთის განმავლობაში ფერად მაკარონს შერეულს ჩვეულებრივ თეთრ მაკარონთან ერთად 8-10 წუთის განმავლობაში ხარშავ, გამოუძახეთ დამწრობა აქვს პირველი ხარის. ხარშავთ ამის პარალელურად ვამზადებთ ესე იგი ტაფაზე 20 გრამი караქი დამატებული პესტო რომელიც შეგიძლიათ უკვე გამზადებული იყიდოთ ჩვენ ახლა და ხან მისაშუალება ხო ანუ ბაზილიკოს ფურცლები თუ არის ესეც იყიდება პრინციპში სუპერმარკეტების ქსელში ნუ შეიძლება პესტო ერთხელ ნუში თხო გააკეთე ესეც საინტერესო ექსპერიმენტია თუ არა და მოკლედ სახლის პირობებში შეგიძლიათ ესეც გამოიყენოთ ბაზილიკოს ფურცლები გატარებული ნიგოზი შეგიძლიათ ეს ყველაფერი ერთად მოთუშოთ ტაფაზე კარაქთან ერთად დამატოთ გამხმარი დარეჩინის და როზმარინის თქვა ნაზავი. შემდეგ ეს გადაგვაქვს, ნუ თუ უფრო დიდი ტაფა იქნება ეს მოხარშული მაკარონის მასა მთლიანად შეგვიძლია ჩაუშვათ ამ ტაფაში და ბოლოთუთები ერთად გაატარონ, ეს არის ფაქტობრივად ინტიმური ურთიერთობა მათ შორის, იმიტომ რომ ინტიმი თუ არ არის პასტასა და პესტოს შორის, მაშინ არაფერი არ გამოვა. აქედან გამომდინარე, ეხლა ესე გავაფორმოთ ზემოდან და გაითვალისწინეთ ბოლოს ესე უწყობთ პომიდორ ჩერის. ჩერის, კი, რომ და რა კარგად გამოიყურება, აი ძალიან კარგად. და ამას ჭირდება ზემოდან მოხეხილი ყველი, რომელიც იქნება პარმეზანი ან აჰა. ჩვენ გვაქვს უარა იმერული ყველი, ამაზე არ წავა, იმერული ყველი. ნარე ყველი გვინდა? არც თან რა. აი ეს ხო არ წავა. ეს შეიძლება პრინციპში სამ. აი ეს. ასე. ფანტასტიკური. ბეთა, ხო იყო შენ ცხოვრებაში პერიოდი, როდესაც შენ გოგონასთან ერთად ცხოვრობდი, ანუ შენ შეყვარებულთან ერთად ცხოვრობდი. აი, ამ შემთხვევაში შენ აა, ცოლთან ხო. ამ შემთხვევაში ძირითადად ისამზადებდა ხო? ხო, აი ეს მაინტერესებს, ვინ ტრიალებდა საქმე. აა, უკრაინულ იტალიურის კონტაქტში სამზარეულო და ზანგემი, ზანგემი. უკრაინელი იყო მეუღლე. ნახევრად უკრაინელი, ნახევრად იტალიელი და პრინციპში მისგანაც შეიძლება ითქვას, რომ ბევრი რამე ვისწავლე. შენ შენეთი ხო და აი რითი განებივრებს რომ გითხარი კიდე. განებივრებდა. განებივრებდა. განებივრებდა და მანებივრებდა ამ ზუსტად ამ სინთეზით, რომ ძალიან გემრიელ იტალიურ კერძებს ამზადებდა, იმიტომ რომ იტალიაში დაიბადა და დედაყავდა უკრაინელი, შესაბამისად, ანუ ეს უკრაინული რაღაცა პელმენის რაღაცა თავისებური ისინი ბორში და ესეთ რაღაცებსაც აკეთებდა, ასე რომ სულ არ მქონია იმის ნოსტალგია, რომ საქართველოსში არ ვიყავი. დიდი მადლობა. და ქართველი გოგონები გიმზადებენ გემრიელს. ქართული გოგონები სახლში მიპატიჟებით მიმზადებენ კი. აჰა, სახლში მიპატიჟებით. და იტალიურისა რამე ისეთი შეული, მაინც სხვა ქვეყნის ის არის სამზარეულო, რომელიც განსაკუთრებით გიზიდავს და მოგწონს გემების ემ. აი მაგალითად მე რატომ კარგი ვარჩევანი და აკეთებ ჩამდი თევზს, ანუ რატომღაც არ მიყვარს თევზი და პირველად როცა ვიყავი ლისაბონში და ყველა მითხრა რომ ახლა მაინც ის არის რა ზღვისპირა ქალაქია იქვე იჭერენ თევზს იქვე ზღვისპირას გასული ეს რესტორნები აქედან ისე არ შეიძლება წახვიდე რომ თევზი ეს არ ჭამო და ნუ მოკლედ იყო ეს თევზის რაღაც ასორტი რომელსაც გარნირად მოყვება კვერცხის შემწვარი სპეციალურ სოუსებში და არის საგიჟეთი იყო, ოღონდ სახელი არ მაქვს. ერთი გასინგვიცი ყვარული იყო, ანუ ერთი გასინგვიცი ყვარული იყო და მე და თევზ შორის სიყვარული მაშინ დაიწყო. და ერთი შეხედვით სიყვარული. ერთი კითხვა კიდე პასტასთან დაკავშირებით, ბექა. ბექ, ჯერ შენ დააგემონე.
ძალიან გემრიელი. მე ელენე რომ ჯერ უნდა გასინჯოს. ელენე სინჯავს ხოლმე პირველი. ჯეშენ. იცი რატო? ჯეშენ. იცი რა, ცოტა უხერხულია, როცა თვითონ. მოდი, მე შენ დაგაგემოვნებინებ. მოდი, მე შენ დაგაგემოვნებინებ და შენ იცი რა ხან ერთი ბიჭი ხარ მხოლოდ ამიტომ. აბა, ხელის გულზე გატარებ. კაი, ხო დამდვილი შე. არ ვიცი, მე ხა ვერ შევაფასე პრინციპში. აბა. აბა. ბაკო, უნდა გასინჯო არ შეიძლება. უნდა გასინჯო, აბა, აბა. ეს რო არ გასინჯო, როგორც ბებია ჩემი. ნუცა, ნუცა არის შეფი. როგორც ბებია ჩემი, ხო და ამ დღე მოკვდები არ ვარ. დაგიწყობი, იმიტომ რომ შენ შეფი ხარ და მე გასინჯო მეუკვე. მაკარონი არის ზუსტად მოხარშული. კარგად, მე უბრალოდ ბექამ მომცა ის ნაწილი, სადაც ძალიან ბევრი პესტო იყო და უფრო პესტოს გემოვიგრძენი, მაგრამ ძალიან აი, ნუცას შეფასებას ძალიან საინტერესოა. ბელისიმა ძალიან გემრიელია. არა, ეს ქალია, ეს არა. ბელისიმა. პერო ბონისიმა. პერო ბონისიმა. ეხა ჩვენი შეფია აფასებს. ფანტასტიკურია. რა აკლია რა არის პარმეზანი. ბონო. აი, მართალია, ხო, ნუ რაც აკლია არის პარმეზანი. პარმეზანი აკლია ზემოდან, რომელიც ფაქტობრივად არის რაღაცა ბოლო. და თვითონ პასტის მომზადებას რაც შეეხება, მე ვიცი, რომ ამასაც თვითონ ამზადებენ ხოლმე და ეს გასართობი და ეს საციალური პროცესი არ მომზადები არის. არა, ეგ არ მომზადები არასდროს, მაგრამ აი მაგალითად სიცილიის სოფლებში, პატარა ქალაქებში, ასევე ტოსკანაში, მთელი სანახაობა სახლში როგორ ამზადებენ ამ აი მაგალითად ხა კედელზე ჩვენთან თიანეთში ლორს რო ანუ სიყვაზე ამ ღორს რო დაკლავენ და მე ამისგან ხო შებული ლორს აკეთებენ და მთელი ტრადიცია არსებობს ამის დაახლოებით ესეთივია იგივე რაღაცა ეს პასტის მომზადება მე ეს კაცურული რაღაცა დახვეული სხვადასხვა ფორმებით და ამ ყველაფერს სახლში აკეთებენ ეს არის ერთი სასაული მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან იყავი ხარ სამაგალითო ადამიანი ძალიან ბევრი მაყურებლისთვის ძალიან გვიყვარხარ და კიდევ გვესტუმრე აუცილებლად კი ეხა ძალიან გთხოვ აი ძალიან ორიგინალური დამშვიდობა იტალიანო ენაზე იტალიანო ci vediamo al teatro e così si sono davano so però da hai serato sono pasta shiro chamtovet ekha pizzare ese gi gepatishebit qelas 21 22 23 ottobre muscomedis teatrshi gam mshvidobisa lili marlen grazie mille l'attenzione arrivederci arrivederci buona serata